დავიწყეთ? სალამი ყველას, განსაკუთრებით გელას. ეს როstavitaqi გელა, რავი, რა კეთაშვილიო ეს. კაი პასი მოვეც, მოიცადე. დიბას წარბი გაპუტულია. კომაგი, აი ამიტომ დავიწყე. დღევანდელ გადაცემას ქვია ნოდარა 64 და რატო ეხა? სპონსორი მინერალური წყალი საჭმელი აქვს, სოსისი, თან დიეტურია. და ნოდა, მიდი შენ თუ წარადგინე შენი 64 ეხა დღეს და დავიწყე. სტუმარზე თქვიეთი ორი სიტყვა, რა ვიცი. სტუმარზე გადავალ, პას მიუჩემ და დაიცნობენ ეხა ბაზარი არ არის. მიდი ილაპარაკე, ესე შენ უკეთ გამოგდის. გიორგი ნავალოვსკია დღეს ჩვენი სტუმარი. კი, მარცხენა ფთა. მე როგორც მახსოვს, ერთადერთია ნაკრების წევრებიდან, ვინც კარიცხალისგან გამოიტანა ბურთი. სხვა გახსოვს ეგეთი, ამარაც გააკეთა? ლატვიასთან რო გააკეთე იქ. ყაზახეთში. ლატვიასთან. ყაზახეთში, გასვლაზე ჩაკვებრო თხარა. ეგეთი არ მახსოვს მე. კი. ხო, ესე უცებ არ მახსოვდება, მაცადე მთელი გადაცემა წინ გო. მიდი, ბილი ბერკი. კარგი, მეგობრებო, იმიტომ დავიწყე ომახიანად ჩა. იმიტომ დავიწყე კომაგობის აი ამ რითმით, რომ ჩვენი ახალი კიდევ ერთი ამიგო. კი, ამიგოა, ნახდა. კომაგი, ბიჭო, რა არის დიმა? აი, ღოეთ, საოცრება კი. კომაგი, ჩვენი ახალი მეგობარი ნიკორას აი ეს უმაგრესი პროდუქტი, რასაც ქვია და ამას დღეს გავაქრობ და არა მარტო ამას, შემოგვიერთდა, შეგიძლიათ ნებისმიერ მაღაზიაში თუ არა, ძალიან ბევრ მაღაზიაში არის ნიკორათი დაწყებული თავისთავად შედიხარ და ეგრევე კომაგს ტრეულობ. სხვათა შორის გუშინ თამაშზე ვიყავი და იქ იყო გაჭემული აი ესეთი უმაგრესი დიდი ბანერი დავიწყე კომაგის. კომაგობა სტადიონზე უგულშემატკივრობ ყველაფერს მაგას. აი კომაგთან ერთად, იმიტომ რომ მართლა მაგარი ხალხია, ძალიან მაგარი სპონსორია, დიმამ როგორც თქვა, მე 64-ში ვარ. Vámonos, venga ya, le como suena. Naval. Venga. Das. ჩვენი კიდე ერთი მაგარი ამიგო, თავაზობთ უმაგრეს გათამაშებას ეს რა. უკვე იცით, ვინც გვამდენებ თვალყურს, უკვე მეორე გადაცემაა, სენიორ, მეორე ეპიზოდია. საერთოდ შემოაღო ლაილა ის კარი და მაგარი გათამაშება შეგიძლიათ ჩვენ YouTube არხზე იქ არის მითითებული აღწერა არის, გადახვიდეთ Facebook ოფიციალურ პეიჯზე, საერთოს გვერდზე და იმ გათამაშებას ჩაერთოთ ორკაციანი, ორდღიანი ქვევრებში, კიდე მე გითხარით რომ კარებში შედიხარ, თვალი დიმა შეიძლება დაგხვდეთ და არა ნუაფის მიგასცეთ, შედიხეთ, ამას ჩაკიდული უყვართ და მე ბიჭო, კარგი, ცოტა კვერისია. Vamos, Naval, როგორ ახარ სენიორ, ¿qué tal? Muy bien, gracias, წავიდა. პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის და გაგვიხარ და ძალიან, Naval არ ყოლია. კაი, ბიჭო, პაუზა გააკეთე ხა, მე უნდა დავიწყო. რა შვები, როგორ ახარ? კარგად. ჯიგრულად. რო შემოვხვედი, ეზოში ეგრევე გავიხუმრეთ, რომ მოქმედი ფეხბურთელის არა, ცოტა გაქცეულია წონა. კარგი, გაქცეულია, მაშინ მეც გამექცევა. Naval. როგორ ახარ? შეგიძლია მიირთვა თუ არა, როგორ ხედავს? ნოდარას დავუტოვებ. კი, გაქვს ამას გადალესავს. Naval, ისი დავიწყო არც ვიცი რა. ნახარ გელოდები. ბიჭო, გავიგეთ რა, გაიცა და ვანარდები ცოტა ხანით. ჯერ დავიწყოთ დღეს რა შვები როგორ ახარ, მაგითი დავიწყოთ. ძალიან კარგად. ვისვენებ. შვენიურად. ზოგადად. ეხლა კი, მე მასტერ ლიგას მასტერ ლიგა, ხო, ეგ ძალკე ის არის რა, კუნძულია სადაც. ის მაშინ რო წააგეთ იმის მერე აღარ წაგიგეთ, ხო? რომელი? 6-0 რო წააგეთ ჩარშა. 6-0 ვის ნაწავა? რა ხო, რა მიწერია. მასტერ ლიგაზეა. ნაპოლისთან რა. მასტერ ლიგა არა, რომელი ტურნირი იყო, არ ვიცი. კაი. არა, ეს ფუტბოლის ფეხბურთის გარეშე ვერა მაინც. არა, ფეხბურთის გარეშე ვერ წარმომიდგენია ჩემი ცხოვრება. ბიჭო, როგორ არის, ცხელი თემა, ეხა გუშინ იყო ეს თამაში რა, ეხა ევროპულ ტურნირებზე ხო გავედით კიდე რა. ხო და მაინც ეხა ეს მალმე რა გუნდია, ყველამ ვიცით, ხო, ეხა 2021-ში იუვენტუს რეალი ყავდა ჯგუფში და იქ რაღაც ქულები აიღო და ამბავი და ყოველწელს ველოდებით, კაროჩე, ველოდებით და დასანანია ძალიან ეხა გუშინ. პრობლემები გვაქვს რა საკლუბო ფეხბურთში. როგორ სამწუხაროდ იყავი სტადიონზე? კი. იცი რა, მე რაზე დამწყდა გული, რასაც უყურებდი ხა პირველივე წუთიდან იქ ვიყავი. არ ვიცი რა, თითქოს არაფერი არ იცულება, ხო ხვდები, ანუ ისეთი განსხვავებაა ცადა დედამიწა სამწუხაროდ ჩვენ კლუბსა და ამ შემთხვევაში ჯერ ერთ კლუბს ვიტყვი, მე ვნახოთ სხვებით ჩაერთვებიან და წარმატებები ყველას. ჩვენ რო გამოვთ უკვე ჩართული იქნება ტორპედო. ხო, უკვე ჩართული იქნება ტორპედოც, ჩავლილი იქნება ორდაბასთან და გორის დილაც და
აი რაღაცა თითქოს ბიჭო ისე იქა ვარ, სადაც თქვა ჩარშან ნახეთ. ხო და რა, ძნელია რა, ხო იცი მე მაგთებაში არ მონაწილეობ ჭა. რასაც უყურებთ, რეალობა ეგ არის რა. რატო როგორ შენ ძალიან დიდი ხანი იყავი, თამაშობდი, რა გუსუნ გონია რა გუშინ დაამთავრე, როგორ მახსოვს სლოვანთან თამაში და ყოველთვის რას ვამბობ ხოლმე, იცი მეც აი და ბევრი გულშემატკივარია. კინესი უდგათ მე. ბათუმის დინამოს მაგალითად ეს 5 წლიანი პროექტი დავარქვათ, რა იმიტომ ეგრე იყო რა. მე მახსოვს გასვლაზე სლოვანთან ვაისი გამოვიდა პრესკონფერენციაზე და თქვა, აი ყველაზე მეტად რაც მენიშნა. დღეს ვინ გამოვიდა? ვაისი. ხელი მაისი. ერთი თვე. ხო, აი ერთი თვე. სამწუხაროდ, ხო, დიმა ერთი. რა ანგარიში დამთავრდება? სამწუხაროდ 1-0 დიმა. მიდი გააგრძელეთ. ფილოსოფიური საუბრები, მიდი. ფილოსოფიური საუბარი შენ გავს, ხო და გამოვიდა ტიპმა თქვა, რომ ფიზიკურად დაუჯაბნოს. მე ეგეთი განცხადება არც ერთი ქართული გუნდის მისამართით გამეტოქებს წვრთნელს ეგეთი რამე არ მახსოვს. მართლა ძალიან კაი გუნდი ვიყავით, მართლა ისე შევხვდით, უბრალოდ მე სახლის თამაშზე არ გაგვიმართლა რა, ეგ გამართლება რაღაც ისიც ჩვენი ელემენტარული შეცდომები მოხდა რა. არა და სად გავიდა. თორე ეგ რო არ ყოფილიყო, იმედია რაღაცას. ფუტბოლში გამართლება სამხედრო მნიშვნელობაა, გაბეცე ყველაფერს, როცა გუნდზეა ლაპარაკი, არა თქვა კარიერაში რომ მოხდები რაღაც კაი ადგილას. კარიერაში და მე მგონი ცხოვრებაში გამართლებას აქვს, ხო ყველა. ბიჭო, ხო, მაგრამ აი მე რაზე გეუბნები, იცი, გამართლა აი გუშინ მაგალითად, ხო? ეხა ეს იქ იყო, მე სამსახურში ვიყავი, ჩამერთო ეს და ის მომენტი ვარს რო ითხოვდნენ პენალი რაღაცები. ხო? ხო. შენ როგორ დაინახე? ეხლა ნოდარი ძაღის თამაშგარიაწეო მანამდე. მე არ დამინახია. აი როგორ იცი მე ანუ თამაშგარის გამო გაუქმდა. კი, თამაშგარის გამო. რა, მაგაშია საქმე. საერთოდ სტადიონზე ისეთ ადგილას ვიჯექი მე რომ კარგად ვერ დავინახე რა. არ მომეწონა. ხო, შური გამეორება იყო რა. ხო და მე სახში რომ მივედი, ვნახე ეგ მომენტი და თამაშგარე იყო, მან რა ცოტა ის იყო რა. აი როგორი მოლოდინებით აი ჯიგრულად თქვა, ეხლა არავის არ ეწყინება, იმიტომ რომ კი ვარ რა, შენიანები არიან და ხელი გააჩერი. შენ რა გინდა, შენ ხო არ გეხები. მაინტერესებს, აი როგორი მოლოდინი ქონდა რა. აი ესეთ განწყობას რადიკალურ სწავლას ელოდი. არა, ნამდვილად არ მეგონა, მაგრამ აი რას ისა ხო ხდები, თავზე ვიძავა არ არის რა. ბიჭო, ხო, მაგრამ რაღაცა ესეთი ანგარიში არ უნდა წაიგოთ, ჩემი აზრით. შევა ფრი მოუხდებოდა ამასაც ის. ხდები, რომ გასვლაზეც ეხა კი ამასაც მოუხდება. მაგრამ რა ვიცი, ალბათ ბიჭები ყველაფერს იზამენ და იბზოლებენ რა, თუ არ იბზოლებენ და ის. რაფერს ვერ ვიზამთ კაცო რა ყველაფერს იზამენ. ხო, მაგრამ რაღაც ხო უნდა გავაკეთოთ, რომ რაღაც ისქნას რა, ძნელია ეხა. ბიჭო, ქართველი ისე გულშემატკივარს უკვე სხვა ისაა დაჭერილი ნიშა ნაკრებიდან გამომდინარე. ჩვენ ნაკრებისგან უკვე ვითხოვთ ყველა ვის გინდა იყო ესპანეთი, ვისაც გინდა ვერ თამაში, კი შეიძლება წავაგო რაღაცა, მაგრამ ამოვარდნილია. ეს განაპირობა იმან, რომ ესენი წასულები არიან ევროპაში, ესენი იქ ჩამოყალიბოდი, კი, აქ გამოჩნდა რომ კარგები არიან და მერე წავიდნენ. და რა გზები აქვს? ეხა გავლილი რომ გავყეთ, ხო, თქვა. ხო, დიმა, მეც მაგეთახმები, მეც არ მინდა ეხა ვინმეს შეურაცხყოფა მივაყენო რაღაც არა, ხო ხდები, მაგრამ რეალობა რეალობა მართლა ეგრეა. ეხა ნაკრებში ყველა ბიჭები ვინც არიან, თითქმის ყველა არის ლეგიონერი და სხვა დონეზე თამაშობენ და სხვა დონეზე ემზადებიან და ყველაფერს სხვანაირად აკეთებენ და რეალობა გვაქვს ეგ არის საქართველოს. არა, ნუ ხო, იცი რა არის, ეხლა ჩვენ ამდას წერთ იმ დღეს, როცა ჯერ ტორპედოს და სხვა გუნდებს ნათამაშები არ აქვთ. ეხლა მე სპაერი რო გადის ევროპაზე და უგებს აი ამ გუნდებს, რომელთაც თქვათ, ნუ გარედან როგორ ჩავს, მეტი ბიუჯეტიც აქვს, პირობებიც უკეთესია, ეს პლუსი არის სპაერის, რა თქმა უნდა, მაგრამ თლიანობაში არის პრობლემა ჩემპიონატის რა. ეხლა ჩვენ ინგლისი არა ვართო ჩემპიონშიპის გუნდზე არ ვლაპარაკობთ, რა იგი 30 მილიონი ბიუჯეტიანი გუნდები რო დარბიან რა იქა რა. მე იმას სუპერთალზე მოიგოს მაგ ფინალში გავიდა. აი შემთხვევით არ იყო ის რა. შემთხვევით არა დაიმსახურა რა აბავი. ამ მეკარის ამბავი სპაერის ზოგადად გადასაღებია რა დოკუმენტური. ტიპი იდგა მასტერ ლიგაზე თამაშობდა, წაიყვანეს გუნდში და უმაღლესი ლიგის გუნდებს ეთამაშება, ეროვნული ლიგის გუნდებს, კრისტალბეტ ეროვნული ლიგის გუნდებს და პელებს იღებს და რაღაც დასაფასებელია. ნუ აბსურდს არის და რაღაცაირი ისაა. შენ რო დაბრუნდია ჩვენ ჩემპიონატში. რა დინამიკა დაგვდა? აი რაც დატოვე იმაზე მომატებული. არა, მე რო წავედი, მაშინ ვაფშე აი საერთოდ სხვა ჩემპიონატი იყო, იმიტომ რომ ჯერ მარტო მაღალი დონის ფეხბურთელები თამაშობენ ძალიან რა. ჩვენ საქართველოსთან რო წავედი ხა, იმიტომ რომ
ისეთი ფეხბურთი ხა ვინ იყო? ყველა ეროვნულიდან არის წასული. კინგლაძე სიტიში არა, მე რო წავედი და მე რო ლეგიონერი რო წავედი მაშინაც მაგას გეუბნები. ისე ყველას თითქმის ძალიან ძლიერი გუნდები იყო. და პირობები არ იყო. ხო, პირობა არ იყო. კი, მე რო ჩამოვედი, რო დაბრუნდი, ის ცოტა განვითარდა სხვანაირად ფეხბურთი, მაგრამ მაინც ის დონე არ იყო რა. არა, ნუ საკმაოდ ბევრი ხავი, იაშკა თამაშობდა, ისინი თამაშობდა. ბიჭო, იაშკა დაბრუნდა მეორე ტაიმებს თამაშობდა. აი, და ეხა წარმოიდგინე. და საუკეთესო იყო, თო. აი, თქვენ როგორ ხვდებოდით თო გუნდში? აი, ნახე, რა მიკურთხონი ეხას. პორღალიძე გამოვიდა იმ დღეს აქედან დიდი სიყვარულით მოკითხვა და გული დამწყდა რაზე იცი, აი, შემეცო და გულწრფელად რა, რომ რა ვქნა, აი, ერთი ფეხბურთელიო, ერთი კვირა რა შემოგვიერთდაო მეორე. ანუ ვერ ასწრებენ და ეს უკვე ხშირად მესმის. თითქმის ყოველ წელს რომ ვერ ასწრებს გუნდის შეთამაშებას ახალწვეულებს ისე დროს ვიმატებ. აი, ეგეც დიდი მინუსია. ძალიან დიდი მინუსია. აი, თქვენ შენ რო თამაშობდი, შენ გუნდში რომ მოდიოდნენ ახალწვეულებს. არ მახსოვს, არ იყო მე მგონი ეგრე. თუ ეგრე. ყოველთვის ეგრე. არა, ყოველთვის ეგრე იყო. მაგრამ ხა ზოგი მწუთი არა, ეგ იცი რა, ჩემი აზრია, უბრალოდ ნახე როგორ ის უნდა ქნა, იცი რომ ცოტა ადრე უნდა იფიქრო უკვე შე რომ იმას შვები ადრე უნდა იფიქრო იმაზე ვის განიხილა რომელი ფეხბურთელი გინდა რომ მოიყვანო რა პოზიციაზე გინდა რომ მოიყვანო და ცოტა ადრე უნდა ისქნა დაიწყო მაგაზე ჩემი აზრით შეიძლება ვწდები არ ვიცი ორჯერ სამი ადრე მოყვანილი ტიპი შეცდოზე შეკავდა გოლი გააკ მო ეგეც ბიჭი პასი მომეცი ეგეთი ბაზარი წავიდა რა ხო ძნელია ეხა რა და რასაც ვაწყდებით არის სელექცია ეხა ნავალს ნუ იმას მოთხო გადაწყვეტას პრობლემები საკმაოდ ბევრი ოდის უთხარი ნუ გადაწყვეტეთ ხო კაც ვეკითხები აზრს დიდი რა უნდა კითხები შენ ხო ამ რაღაცა იმაში ხარ თემებში რაღაცა კი მე იმაში ვარ 5-6 მეჩი ვარ მენეჯერად რა გიორგი ჩიტაურის ნაკრებში აი უყურე ხარ მენეჯერად ხარ 16 წლის ბავშვები კი რა სიტყვა 2010-იანი რა სიტყვა სხვათა შორის ძალიან კაი თაობა მოდის რა. სხვანაირი თაობა ხა ჩვენ დროს რო იყო რომ აი ხო იქ რაღაც ვერთობოდით კიდეც. მაგათაც გადაედოთ ეს მენტალური ისა? კი, გადადებული აქვს მენტალურად, ვაფშე სხვანაირები არიან. უფრო შრომის მოყვარეები არიან, თავის თავზე შრომობენ და ესე თუ გააგზელეს კაი თაობა მოდის ნამდვილად რა. დამოკიდებულება ყველაფერს. კი, არა, აი ვაფშე სხვანაირი მენტალურადაც უკვე შეცვლები არიან. რა ეხა ჩემ დროს ხო ყველამ კარგად ვიცით რა პერიოდი იყო და რანაირი ის იყო, რა ქვია. არა, ნუ ეხა გარეთაც გამოხვიდოდი ვაფშე სხვა სიტუაციაში იყავი რა, სხვა სიტუაციაში ვიყავით. ეხა აი მართლა სული სპორტსმენები არიან რა ბავშვები რა, იყო პატარა ასაკიდან და აი სულ მაინტერესებს აი რატო გქონდათ აი თქვენ თაობას ეგ ეხა რასაც ყვები. არ ვიცოდით ნოდარდო. აღდგენის ეხა აი თამაშის მერე ხო აღდგენა მეგონა ლუდის დალევა ხო ჩემს მე მეგონა რომ ერთ ადბაკა ლუდს რო დალევდი რომ ეს ყივილი რო ხო ხტები ხო ყივა ყველაფერი ორგანიზმი რა ბაკალი უკვე თამადობაა ხო ხო და დინამოს ექიმე რომ მოყვა ხო აუ ეგ რა იყო ერთ ლუდი დალეოდა კუნთებს ადუნებდა რას მიდუნებ მე კუნთებს იმარო ქურდაძეზე ოქრო რატომ მიდუნებ ეხა სხვა პერიოდი მოვიდა სხვა ის მოვიდა ხო ხვდები და უკვე მიხვდნენ რომ ეს არის სწორი ეს არის არასწორი და ალბათ გუშინ ეხა იბერიას რომ მოეგო და ვინმე რომ გამოსულიყო და რო ეგინებინა ჩვენ ეგ უნდა გავიხსენო გაიხსენე კაცო კიდე გავიმეორებ მაგასაც რომ როგორ იყო და რა იყო ზოგმა არასწორად გაიგო და მაგ არ ვეჩე ის იყო რა ქვია იმათვაძე ის წააგეს ძალიან გავიგე მაგრამ თქვენ ხო ვითამაშეთ ბიჭო არა გადაო ეს რა იმათმა რომ წააგეს გავიგე ძალიან კაცო მაგრამ არა ეგ რა ძალიან ეგ გასახდელი დონე გლიჯე ხო პირდაპირ თამაშის დრო უკვე რო შემცვალეს მე და მერაბა ვარძუკაშვილი მოვდიოდით და ვეუბნებოდი როგორ გვაგინებდნენ თქო და ზოგმა ისე გაიგო რომ ვისაც ჩვენი არ ეჯერავ და ჩვენი კი არ ეჯერა უბრალოდ აი მართლა ვამბობ რომ შენ ეხა გულშემატკივარი როცა ხარ ხო გულშემატკივარი იყავი მაგრამ ის ცუდი გულშემატკივარიც არაა პრობლემა კაცო იგინე რამდენიც გინდა და იგინე რამდენიც გინდა ეხა პირადად რო იქ დამთაგავდა Facebook-ზე, სოციალურ იქ ჩემი ოჯახი უყურებს, იქ ჩემი ბავშვი უყურებს და ეხა მაგას ვერასდროს ვერ გავატარებ ვერანაირად თორე ეხა ისე რამდენიც გინდა ის გენდა. მე უბრალოდ ეგ ვთქვი რომ მეთქი აი რომლებიც ჩვენ გვაგინებდით თქო, ესე და ესე თქო რა, ეგ იყო თორე სხვა არაფერი თორე ზოგმა ისე მერე გადააგორა რომ ისო რა ქვიაო. ეხა ეგ ვისაც ჩვენი არ გეჯერათო ეხა მაგას მე როგორ ვიტყოდი ჩვენი ეხა ესპანეთს ეთამაშები
მე თვითონ არ მეჯერა ჩემი თავისო. იმას სხვას როგორ ეჯერებოდას. გაუ ისე მაგარი ეგ მაშინ ესპანელებს შეეხებოდა. მაგარი განხილვა იყო მე მანქანის ავტობუსით რომ მოდიხარ. ხო, კი. ბიჭო, ჭანტურა ამბობს თუ რომელიღაც ამბობს რომ ინიესტა თევზიაო და რაღაც განხილვები. ძრობას გაფცებ რო დადე ეგა. მე გასახდეში გადაივლე გამოხედი. ფედერაციის სიტყვაი რეაქცია გეხვეწე მომოსდაინოთი რა. არა, იაშკა მეგრევე წაშალეო ბიჭო, რაში ბავშვები უყურებენ, რა შვებიო და აზარი არა. მე გვიანი იყო დასკრინული. მე არა უკვე დასკრინული. არა არ არის ხა ამაზე არა არისო ეგ სწორი არისო, მაგრამ პროსე იმდენად გაგიჟებული ვიყავი რომ ხო ხტები ხა კი შეურაცხყოფას რო გაყენებენ ხა შეურაცხყოფას მაგრამ მაგ მდგომარეობაში რო იყავი მაგრათაც ითამაშეთ ხო კი ალბათ მე მგონი გატოვებული რო ხარ ისე აი არ გაოცდით რა დაგემართათ გოლი უნდა ვიტანეთ ხო უკრივო ესპანეთთან თან რაშო დელბოსკეს ესპანეთი იყო გეუნები დღემდე არ მჯეროდა რა არ მჯერა რა მოსტვინამ საჯმა უჩემ ისინი გასახდელში გიჟები ვიჩევარდნენ. ო, ეჭველი მაგათი დამოკიდებულება. სენიორებო, დავალაიქოთ ლაილაის YouTube-არხი და გამოვიწეროთ. ო, ეხა თავისთავად. დავალაიქოთ YouTube-არხი, ყო იმას შეცდომაში შემიყვანა. გამოვიწეროთ ლაილაის YouTube-არხი და დავალაიქოთ ეს ეპიზოდი. არა მხოლოდ ეს, ზოგადად გამოვიწეროთ. დავალ, ეხა შენ პირველად ახარ ჩვენთან. მე. და ამიტომ მინდა კიდევ სხვა საკითხების გავიაროთ. ძველი ამბები მოვიხსენოთ კლუბებზე, ვილაპარაკეთ ახლა მაგის პანაცია, ნოდა. ეგრეა საქმე. პანაცია არ არსებობს რა. ეგ თვითონ კლუბების საქმე არის, ფლობელების საქმე არის, განვითარება, ფულს როგორ დახარჯავ და როგორ ასიზავ და არ მინდა დავიწყო მაგალითების მოყვანა ბატე და ესეთი კლუბებზე ლაპარაკი ეხა და ასე შემდეგ. ეხა დავიწყოთ სიყვარული და ჩახუტები. 26 რიცხვით როცა გავედით ევროპაზე. კიდე მაგაზე კიდე ვლაპარაკობ დღეს. სანამ კიდე არ გავალთ რა იგე. ეხლა სოფლიოზე რო გავლენ, მე უკვე სოფლიოზე ვიტყვით. აი გზე რა მაგის პროექტი. აი პირველად გეკითხეს მართლა. კი, ჯერა, რატომაც არა. ბიჭებმა ხო გააკეთეს ის ყველაფერი, რაც ამ მთელი საქართველოს და რავი, ყველა ვასახელეს და გაგვახარეს პირველ რიგში, რაც ოცნება მქონდა რომ ფეხბურთელს ხო აქვს ოცნება რა პატარაობიდან რომ აი შეხვიდე ფეხბურთზე შეხვიდე ფეხბურთი ითამაშო საქართველოს ნაკრებში მოხვდე ხო მაიკები და ხო საქართველოს ნაკრებში მოხვდე და საქართველოს ნაკრებთან ერთად რაღაცას მიაღწიო რა და აი ეგ ყველაფერი რომ გააკეთეს ეგ არ არის გამართლება რა რომ თქვათ რომ აი გაუმართლათ და კი არ გაუმართლათ იბრძოლეს და გამართლებაზე მე რას გეტყვი იცი შეგრძნება იყო მაგ თამაშში. მე ლუქსემბურგთანაც ის იყო ფსიქოლოგიურად განძნელი თამაში. არა, ძნელი ხა ის წამოიღეს გაგვიტანეს საჯმაიქში ხა მაკედონიასთან ხო ვიყავი მეც მაკედონიასთან რო ხოდა ის კორონა და ის რო დაემთხვა და რაღაც რა. აი მართლა ვამბობ, ეხა წარმოიდგინე ამხელა სტრესის ქვეშ იყვნენ ბიჭები და მალადეც მაგათ რომ ვენაცვალე მაგათ ყველას რომ ეგ გადალახეს რა. ეხა არ მითამაშია ეგ თამაში რა. სათადარიგოზე ვიჯექი და ისეთი დაძაბული ვიყავი მე თამაშის დროს. აი ისეთი დაძაბული ვიყავი რომ აი წარმომიდგენე რომ თამაშობდნენ რა ის ეგ რომ მორჩებოდა აზე ხათაც არიელი ტრიბუნა თან არიელი ტრიბუნა მორჩებოდა მე აი მითი იქნებოდა ხო აი ეგ ისე ცოტა დაგაკდა ანუ წლების კუთხით და უკვე გადმოდიოდი ვილისთან ერთად უკვე შედიოდი ევროპაში. არა ისე ვიძახი რა იქვე ისე გული და სულითაც მანდო არ გასწავლა მაგრამ იქ რო ითამაშები ხა ხო და იქ რო წახვიდე ძველები თულაქვერიძე ეგენი ხო იცი ახლა ვინც არის იქიდან ყველა ამბობს რომ რაღაცას ვნანობთ ამ ჩვენ ცხოვრებაში იყო რომ საქართველოს ნაკრებს გაისურვე არ ხსნიათ რა. ხო და ეხა უკვე ისეთი თემაა რა. მაშინ არ იყო რა ეხა დინამო იყო როგორც ამბობენ ხო ეგრე იყო ნაკრები ეგ დინამო ხო ეგრე გამოდიოდა რა. ყველაფერი ეგ იყო ისე მე რომელი თამაში მახსოვს იცი რუსთავში ვარ ჩამოსული ხო და გატუზოს რო გეძახდნენ ხოლმე მარცხენა ფრთას ო ამდენს რა გასდა მაგრა და გატუზო მიდი პატარა ბავშვები 37 პატკადი გაიგეთებია თამაშით რო არა თორა 20 პატკაცვაში არ ვიცოდი მართლა არ მაგას ცოდნა უნდა ის ავადყოფია ის ერთ თამაში იყო მე მიმყავდა ეს ლიგის თამაში 20 თუ 17-ზე თუ რაღაც ტიპი და ზამენაზე რო არ გამოვიდა ბიჭო ფინალში დაუძახა იმან აი შენიო ხელი აუ მე ხა იქ კაბინაში იქ ვიჯექი სტადიონზე ხო რა თქმა უნდა ეხლა ის შენ რას გეძახია რაულ შენ რას გეძახდნენ ბავშვობაში ნოდა კრკი მე მეძახდნენ კრკი მე რამდენიმე მესახელი მქონდა შენ ქვია დღეს ქვია ბემბი დავარ ქვია მას რატო იცი საიდმე ხო შემოვიდა
საირმე რაღაცა და ბემბი. მანამდე იყო ზვიგენი სატყუარა, იმიტომ რომ რაღაცა ნემოს სიყვარულები დამავდა. ეხლა მე ბემბი არის. ბემბი. აი, სუ პროვოცირებას მიხდეო რაღაცა გითხრა რა. ხოდა გატაკებ ბეჭებში, მე ილაპარაკე. მე კომაქს მიაწექი. მივაწვევი კომაქ ძალიან გემრიელია. ამოავლე, მიავლე, მოავლე. კომაგი ძალიან მაგარი. კი, ბიჭო, კაია. ბეტაშენ ერთად დაგვილევია და მაგრაცვავს. ვინა ნავალა? კი, ერთად დავი. მე დაგვიძვებას. კი, დაგვიწერდა მოქმედი ხო არ იყო? არისო, მოქმედი არ იყო. მოქმედი მე გეუნები სანაკრებო დონეზე არ იყო მოქმედი. ნავალ, ეხლა შენ კარიერის განმავლობაში გქონდა რაღაც ისეთი მომენტი, რომელიც გამაზედა ნანობ. კი, როგორ? საკლუბოებს გეუბნები რა, მაშინ აგენტურა ეგეთი არ იყო, აფხალებში აგენტები და არა, ხო, არა, მამუკა იყო, ჩვენი ერთი ხოდი, მაშინ ეგ იყო რუსეთი რა, ძირითადად. რუსეთი უკრაინაში თუ წახვიდოდი მაგ პერიოდში რა, ეხლა ეს დღეს როა ესე გახსნილი, ეგრე არ ყოფილა რა და. გქონდა რაღაც პერიოდი იყო, როცა უნდა წავსულიყავი ევროპისკენ, მაგრამ გადავიფიქრე რა, იმიტომ რომ რუსეთში კარგად ვიყავი და ეხლა. ეგაა მაგ რუსეთს რა. ეგ იყო ფინანსურად. დამოკიდებულება შესიმართ ფული და ეგეთი კითხვები არის. ჯერ შეჭამე და მერე დაიწყე. ესენი მართლა თუ დამავიწყე. ჩემპიონატებიდან შემოთავაზებულზე. ეს ერთამი ნახო ჯერ შენ რა იცი, შენი დაწერილია შეჭემა. მე ხომ ნახე მე ფეიჯზე. კაი ბევრი ყოფილა. просто ნოდარ დავიღალე ამ გაყვითლებულ ფურცელს სათბოულობ ჩემი დედამ. გაყვითელი ნახე ცოლბის ფურცელი 60-იანი. შენ არ გიყვარს ორიგინალში წაკითხვა. რატომ? შენ ხარ მაინც World-ის ფაილი. რატომ ვერ ხდება ბევრი ახალგაზრდა ნაკრებში? რას ისწავლე? რატო ვერ ხდება ბევრი? დაწერეს და შენ გეკითხებია. რატომ ვერ ხდება ბევრი ახალგაზრდა ნაკრებში? და რომ საყვედურობთ, ვერე სახეს და გვარს არ ამბობო, ვინც მოგწერო, არ წერია სახელი და გვარი და ოღონდ თქვა. არა, მე არ დავაწერი ამ შემთხვევაში. ბევრი ახალგაზრდა ალბათ რა აკლი, იმაშვება რა ქვია, არა, კონტექსტი ვერ გავიგე, რატო არ იძახებენ ვინმეს ჩაგრავენ კონტექსტია თუ ჩვენ მოდი კაი კონტექსტი რა მეტი ახალგაზრდა რა გინდა თო ეხლა ჩვენ ნაკრები რო ახალგაზრდა ეგეთი რა მართლა რა მეტი გადაბერებული ნახდათ არ არის ეხლა კი არა ვქვა მართალი გითხრათ შე კიდე დააწერე სახელი და გვარები რო თქვა შეჩება ხალხს უნდა რომ დაასახელო რა იცის ეს ეხლა თო რომ დააწერეთ დავაწერთ შემდეგში დავაწერ აუცილებლად არ ვიცი ეს კითხვა რავი როგორც კონტექსტი გავით პირველ ნაკრებში ბევრი ახალგაზრდები სადაც ბევრი ახალგაზრდა რა გინდა თქვენ ბიჭო კაი ძმა თმა გადაიწიე არა ეხა კიდე ლიფი გაისოროს კიდე შეჭემა თმა გადაიწიე აუ ის მოიტანა ნავალ გაჩაიგდე ხმას ეგ არ გქონდა მის აპარატი მოიტანეთ ერთ ხელები უნდა გაუკაო წარბებო ნოლზე უნდა არა მოვიდა გინდა მექანიკას დარება გასწავლო აჰა ვიხარი აუ შენ არ გაიწინე არ გაიწინე როგორ არა შენ არ გეგონოს პასაძლევი იმას რა პასალე შეჭემა შენ ხარ თავარი სანქცია აქ ბიჭებმა ეგერ თვები გაისტორიო შეუყვარდი ლამის ზედი შენ ხარ დასანქცირებული ესე გააკეთე ესე შენ ხარ გააკეთე ესე შენი ძუძუები ბევრი გამომწევი კითხვა არის უცნაური ცოტა მიდი აბა უცნაური შენ სადონე შეხვედროთ ვიღონ არ ვიცი მე მყავს კატა სხვათა შორის რო შევიკედლე ხო დიბალა დავარქი გავდა რა შავი თეთრი რამე და მე აღმოჩნდა დედალი და რაღაცა და არა გვარია ძმაო და დაუტოვე ხო და აი კითხვა მაგაზია ნავალ შეხვედრი ხარ ოდესმე დიბალასო დიბალას არ შეხვედრი მე მეგონა რაღაცა იცოდა ამან და არა მე არ შეხვედრი გინდოდა ისე რატო არ უნდოდა რა არა რატო ნეისებ რომ დიბალას შეხვდე როცა დიბალა ცუდია არა ცუდი რა შუაშია მე მაგრამ მეუწოს ბიჭო კატას დავარქი რატო უნდა იოცებო ძალიან მინდა რომ დიბალა უნდა არა კი ძალიან ბიჭო მაიქა დაჩდე ეს მაით ის ვინმესი ე რამოსის მაიქა ო ამასაც აქვს ხო ჩამოგვიტანე ჩვენ მე ნათამაშები ვიცი შენ გაუცვალე იქ აჰა ეს კითხვაც ეგ არის რა რა შეცვლიდა მის კარიერაშიო წეგან გითხარი მე ხოდა გაშალე რა ეგ თემა რა და რა ვიცი ბევრს უფრო პროფესიონალი ვიქნებოდი მაგრამ არ ვიცოდი ხალხაბანდი იყავი არა ხალხაბანდი არ ვიყავი მაცალე რა შეჩემისა შენა შენ რა გიდა კაცვექნები გაგებული მაინც ხო იყო ეხლა არა კი როგორ არ იყო მაგრამ გეზარებოდა არა არ მეზარებოდა არასდროს ზარმაცი არ ყოფილა შრომელი იყავი მოედანზე ზარმაცი არ ყოფილა რავი თან ბევრს ახლა ბევრს ვერაფერს ვერ შეცვლიდი შენ რამდენი ხარ ახლა 39 ერთი წლით უფროსია ჩემზე მე კარში ისე თო და ვიცი მე სამაშობ კი ვიცი შენ ნასტომში გავარჩევ თუ გინდა იცი რა მითხარი ესპანდერი თუ დაგჭირდება მოდი და გაწელო გამოწელო
ბიჭო 58-19 წლის არის უკვე და ბებია შენის არა ჯინსის ხბო გუშინ სკოლა დავამთავრე და 59-ის არა 16 არა 16 წლის გახდი ხ სკოლა სამთავრე 1968-ში ვარ დაბადებული გამოთვალე ხ კარკულატორი ჯამბო აი ავიდა ცხოვრება და ამას წირავ ბიჭო საუკეთესო წლებს ნავალ ჩემი აი просто არ ვიცი რა ერთმა გაძლება მოგცეს აჰა მესამე პასი იყო ნავალ შენი იცი რა მითხარი ხელი შენ რა გიდა უყურე რა იქ შეჭამე რა მე მიდი გასივდება რა ჩემპიონატებიდან იყო შემოთავაზება პოლონეთი ეხლა რო გითხრა რომ ტოპ ჩემპიონატებიდან იყო პირდაპირ გეუნები არ იყო პოლონეთი იყო და მიდან იყო რა ქვია ბელგიიდან იყო რა ბელგიიდან ესე რო გითხრა რომ რეალური ამე იყო არა მაგრამ უბრალოდ ინტერესი იყო მე რაღაცას ვფიქრობ რა ეხლა რა იმიტომ არა რომ აგზი ხარ და რა შენ პრაიმში რაც იყავი ეხლა რო თამაშობდი და ნორმალური აგენტი ყავდეს კი გაძვლებოდი სერია ბე რა ვიცი ეხლა ნორმალურ გუნდში რა ხო ეხლა სხვანაირად არის კი რა ეხლა ადვილი არა დიდი შრომის და წვალებით გააგვილდა ეხლა თუ არის შრომე და თუ არის სქენი მაინც ვერაფერს ვერ მიაღწევ მაგრამ თუ არ გაგიმართლა კიდე რა დიმა რა მე მაინც გამართლება მაგ გამართლებას აგენტი ხო არ ქვია სახელად თამპახოდი არა აგენტია ხო არა აგენტმა ხონა სწორედ იმუშაოს არა აგენტი კი ეხლა სწორად ეხლა შენ თვითონ მაგ რაღაცებში ხო ვარ ჩართული კი არის ესე ხო ჩემების დონეზე იქ რაღაცა ნუ ეხლა ჯუღელმა ისეთი ტრანსფერი გლიჯა ძმაო არა ხო ეხლა მამუკა ეხლა მანამდეც ხო მოძრაობდა ეხლა მანამდეც რო აიღო ვინც თითქმის ყველა წასული რუსეთში ვინც ვიყავით თითქმის ჯუღისის ვიყავით ხო? ხო, ნუ იმ ბავშვობიდან გავზარდა და მაგასთან ერთად ვიყავით ძალიან დიდი ხანი რა, მოუყვებოდა ყოველთვის რა. გადავიდა სხვა ლეველზე გადავიდა. არა, გადავიდა, ჯერ ხო შეჭამეს სხვაგან არ შეეულია, იქ არ შეეულია. ჯუღელზე ყველას თავისი აზრი აქვს, ზოგი რას ამბობს, ზოგი რას ამბობს. მე რაც ფაქტები ვიცი და მე საუბრია მაგასთან მეც ერთს ვიტყვი, მაგრამ ერთს ვიტყვი, მეც რომ მაგან ვისაც ხელი მოკიდა ისი არ დარჩი. უიშვიათესი გამონაკლისები რომ თვითონ ფეხბურთელს თუ რამე პრობლემა შეექმნა. თვითონ ფეხბურთელმა თუ რაღაც ის მე რა ვერ ვიხსენებ ეხლა ჩემ იმაშინიდან. ფათაშორის აი ეხლა უყურებ რა და ეხლა დინამო ხო არც ერთი არ არის ევროპაზე რა. არც ბათუმი, არც თბილისის დინამო. რაც მე ვფიქრობ რომ იდეაში ნონსენსი არის. მაგ ბიუჯეტით, მაგ სახელით გუნდები. აი ეხლა ძმაო აგერ თურქეთის სუპერლიგის გუნდს შეკრებაზე გადაურბინას მაუ რიზესპორტს 3-1. არა, რას გეუბნები ბიჭო, კაია ხო გევასება ნიუსი. მაბარა ეგრე კი როგორ არ გევასება რა და გუშინ რომ დაუჯი გუშინ რომ ჩავაგდე ესა ნოდა რომ ნეტა კვალიფიკაციოზეც ეგრე აუ ეგრეა შენ რასაც აგდებ ჯგუფში ეხავ თქვა მე რასაც ვაგდებ მას ეხავ დაგიდებ თუ გინდა შენ რასაც ამბობ ხოლმე ზოგადად მე მომართ ზე გადვარეკეთ არ დაგვიმთავრებია არა ძალიან ბიჭო ეგრე იცი სამადა არა უბრალოდ გულდასაწყვეტია რომ საკვალიფიკაციოზე თურქულ გუნდს რომ დავინახავთ რომ ამონათდება ამას ვიწყებთ უკვე და რამდენი ხანი ხო იმიტომ რომ მაგარი ჩემპიონატია და კაი გუნდები ლების თემაც ისეთია რა ისა ის სლოვანში ეხა ესენი რა გვარია სლოვანის წელი ბიჭო ვაისი აი ნავა რა ამიფუჭე ფონტი რა ეხა რა მოდი გასე გადაგარჩინე გამიფუჭე ის აღდა სკოლა გადაგარჩინე გამოისყიდე შენ ეხლა კარის ხაზიდან გამოიტანე ბურთი აი ეხლა იმის თავში ამაღდი რა ხო და გაგრილდი შენ ჩაიკოკლოზინე კინო ამას უთხრა დალიე უკეთესი გაიგე მაგრა გადაგარჩინა და ჩაიკოკლოზინე პირი ჩაიკოკლოზინე თი დალიე უკეთესი ალავერც ხარ ზახარიც შენ ალავერტის ზახარიც კი ასპახანში გეზბერდაში ძალიან კარგია გემრიელია დალიეთ უკეთესი ჩაიკოკლოზინე და პირი ნახე სტადიონზე ხო ეხა ბიჭო ნახე ვაფშე რა მაგალია სიცხეა ზაფხული და ცივი რა გაიგე საერთოდ ყინულები თუ გინან გააციმაციმაში და არა რა ყინულები იყიდება ეს ემაში კაი აღარ გეკამათები იყოს ყინულები და რა თქმა უნდა რეგენერატია კომაგი აგერ ჩაკდიჩეთ დააგებუდეთ დააბნელეთ თუ გინდა მე ეგრევე წახონე გალესეთ და ისე უგულშემატკივრად გუში რომ დავინახე სტადიონზე ბანერი ისე მომიდა თან მელესებოდა მაგრა და ფაფროთი ქვერა ვერ ნავალ შენი სათამაშო მაისურების ამბები მოგვიყევი რატო თამაშობდა ნავალა იმ ნომრით რომლითაც კლუბში იყო ნაკრებშიო კლუბში იყო ნაკრებშიო არა ეგრე მოგწერა კლუბში ეგრე წერია ზუსტად რაც დაუწერა არ ესე იგი იმით რატო თამაშობდა ნაკრებშიო პირველად რომ დავბრუნდი მე 2015-ში მაშინ ეხა ის იყო ხო ის ნომრებზე როგორც ხდება ეს მინდა და
ისეთი ნომერი ავირჩიე, რომ არავის არ მონდომებოდა რა, ხო ხდები და 22 ავირჩიე და მქონდა და მე გუნჩიც იმაში შენ რა წაიჭერდი? მე 23-ს, ჯორდანის ნომერს. გავხარი შენ. ვებია შენი ხო გავდა იმას, რა ქვია შეჩემა. აღარ გავიგე. აბა რა დამცინი ვერ შენ ვის გევხარ? რაუს. რაუს. ისე რაღაც იერით გაისოროს ხო? რაღაც იერით მართლა გავს. კი და შენ მიხრა არიცე, უკან და დააკვირდი რო წავა. იქ მე და ჩერტკოს პლასტიკა ხარ. გაიხსენე დინამო ბათუმში ნათამაშები პერიოდი როგორი იყო თავისი კომაგობითო. ეხა მართლა ეგ პერიოდი ძმაო. არა, ეგ პერიოდი ეხა ყოველთვის ვამბობ იმასაც. წიმა კარი, თოვლი და ანგისა და ყოფილიყო სენიორ ანგისა. ანგისა ხო პირველი ეგ იყო ეხა. ენფილდი ჩემთვის გარემო. კიდევ ერთხელ გავიმეორებ და ვიტყვი მაგას, რომ ეგეთი გულშემატკივარი საქართველოში ნამდვილად არ არის. მაგრამ ეხ ყველაზე გულდასაწყვეტი რა არის, იცი რომ ეხა იმ დღეს რაღაც თამაშს უყურებდი ჩემპიონატის და იმდენი ხალხი აღარ დადის. ბათუმში? ხო, ბიჭო, ვაფშე ჩვენ დროს აი მართლა და რა კიდევ ვიტყვი რომ მათ ძალიან დიდი მადლობა, მაგრამ მართლა აუტსაიდერ გუნდებთანაც დადიოდა ხალხი. თელავ იმა იმეებზე იჯდნენ, რა ქვია ეს მის ისენი ტრაქტორის ხანები და ამისა სეტკეზე ჩამოკიდებულები და ერთხელ გამოვედი, მოვდივარ აი ესე სტადიონიდან და ტოტების კაცად კუცის ხმა იყო. სვეჩი გევნები, ავიხეთ ტიპები ხეებზე ის. შოთას მაიკის გვერდ თავის რო უკიდია. ესპანეთში რო თამაშობდი, ორი თამაში ჩავატარე. 21 ეს რომელ წელს გაქნა თამაშები? შენ რა გოდახარ? 2010 თამაში. აი თქვენ რო ეს თამაშობდა რაულის დედა რო იყო ვექიმი, თავარი მაგნაკრებში. მეც ის ათამაშობდი. 7 რა რაულის დედას რო ის მოქონდა კოქტეილები, აი იმ გუნჩი თამაშობდი. არა, 7 რა, კანტონა. რაული. რაულის გუნჩი. მაგრამ მოგცა რა საკვირველია. მობისმინე იქ რა გითხრეს ბიჭებმა ვერ ესპანეთს რომ მოვუგე მითხა ეგ მოხერხ თო რას უსმენ იმუცი გაუთხრეს შეძემა ეხა გაახსნა კაცმა რა რატო უბრუნდები მაგ თემას მე მინდა რა შიგრით იქ რა ხდება თუ არა ხარ მე იმათი დამოკიდებულებმა მაინტერესებს და ზამთრის თაზე ვნახე რო წააგეს კაპდევილიამ და იმას ხას ჩაგივარ და გააშრე მე თუ რა არის ბიჭო რანაირად აკეთე ვერ გავიგე არა თითებს ვისველებდი შენი წარბები რომ გადამეწია და დამისვენდა დაიკოშა რა დაიშაშა რა ხო და ეგ მაინტერესებს ნახე ხო აი ტოპ 5 გასახდელდა ეგ ხო ვილაპარაკე გასახდელში შევარდნენ ემოციურად ხო იმიტომ რომ აქ მე კაპდევილია იყვნენ ვისთან წავაგეთო იძახდნენ ეს ერთი თქვენი კარგიც მოუტყანთ ხო და ოჟემნე ხა რა ესპანეთის ნაკრები არა ისა ბიჭო ევროპის და სოფლიო ჩემპიონებს დაადო და პორტუგალიას გჯერო რომ მოვიგებდით ბობას გაფიცე როგორ აი მართლა მითხარ აი მართლა გეტყვი რა უყურე როგორ რაღაც იყო იცი პორტუგალიასთან თამაშის კარგი უნაჭის მის მექნა რა ქვია რა მოდიოდი თამაშის მერე ეგრევე ხო და დაუსახში ბავშვი არ მყავდა რა ბიჭი საყვარელი რა პორტუგალიასთან არა მოდიოდი ევროპა ხო არა თამაშის მერე ეგრევე მოფრინავდი რა ხო და ის ბილეთი გადავცვალე და მინდოდა ბავშვისთვის თბილისიდან ამეღო იმეს რა ქვია ჩამოსულიყო და ეგრეც მოხდა რა ინგარშენე რაღაც არა წინასწარ არა რაღაც ისი აი მაინც მეჯერა რატო ეხა გითხა ეხა შეიძლება ზოგმა მითხრას რომ პორტუგალიასთან როგორ გეჯერაო მაგრამ მაგარ ტალღაზე ვიყავი ხო და მაგრა წავიდა ისე პორტუგალიას აღარ უნდოდა ხო ხდები და რატომაც იმ შეზოიც უნდოდა არა იმას უნდოდა შენ ლუჩოშინო გველესამ რო დააფარა გველესა სხვათა შორის შეიძლება გვესტოს. ისე რა არის, არა კი კარიერის მიწურულს, მაგრამ კვარა მაინც შეხვდა, მაგასაც, მესისაც, კარიერის მიწურულს, მაგრამ მაინც ეგა. მე კარიერის დასაწყისში შეხვდი მესის. ისი რაზე დამწტაგული რა დავინახე, რომ ესენი MLS-ში ხო თამაშობენ. ბუსკეტსი, ალბა, სუარესი, მესი და იქ რო კარგად და ამ 20 წლის ბავშვებმა ბიჭო. ო არა, გადაურბინე, შემი აი პროსტა გადაუარეს. ნელია, თან ეხა იმა ასაკში რო შედიხარ უკვე იმაზე ვეღარ ხარ რა კი გონია რომ ხო ხდები არ ბერდები და ვითომ ისე გაიქცევი მაგრამ შანსი აღარ გაქვს ორგანიზმი აღარ გიშვებს რა მაგარი კითხვა არ არის ამბავია ინტრიგაა კითხვა არა მაქვს ოქრი მოყვა იუმორით ნავალას თუ პას დაუგვიანებდიო დოლიძეზე აყავდი საქმის გასარჩევად კი დავეთანხმები საქმის გასარჩევად არა მაგრამ დოლიძეზე აყავ. ჩაძაბულ მიდიოდა. ნერვებს მიშლიდა ხოლმე რა. საჯარი გავიქცეოდი 100 მეტრს. შემომხედავდა და არ მაძლევდა პას. მე ისე უკან უნდა გაქცეულიყავ. ის იდგა ხოლმე. ბერჯერ აკეთებდა? ბერჯერ აკეთებდა და მე უკვე ცოტა
ყველაფერი არ თქვა რას ვეუნებოდი ეხლა და ეს არ ვიტყვი თორე შენ სრული თავისუფლება გაქვს აქ რო აი შემდგომ ის გაკვნილი ზის და არანაირი შენ არ ამოვარდები მოვერიდები მაინც არ გამოჩნდები მაგრამ ვიღადაობდა თქვენ დროს ნაკრებში ჩვენ დროს ყველა ჩემ წერს ამათან მოხვედრა კეცბა ალბათ არა ყველა მაგრამ ყველაზე მაწაკი ეს იყო ყაზაიშვილი ხო მართლა ეო მაწაკია მაგარი მაწაკი ესე რომ ლაპარაკობდა აცი მაწაკი ენა აქვს ასაკეთებ და რას ასაკეთებ მენდება აჯიმანიებს შეკარგი მოხდა რა უნდა გაეკეთებინა ხუმრობა ეკეთებდა ეთყობა და სულ აჯიმანიები ნოდარ თუ წააგე აჯიმანი მოდი ეხლა გააკეთე რამდენსაც აიწევი და 10 ჯერ მეცავიწევი შენ დაგეწევი მიდი რას მისლი მიდი ნახე ეს ფორმა რო აქვს შეხედე შენ მოდარ ერთ საბა ჯიგარი ხარ ეუპა ატლეტიკი საბა გიორგაძე მაჩუკა ატლეტიკი ბილბაოს მაისურდა დიმას ამოწიგნულს გამოუგზავნა ბრაზილიის. სადაა? საწაიე მე. შენ გავუსწრე. სადაა? არ მოგიწია, ჩემს არ მოუწია. მივეცი. ტყუანს გაუწდეს წარბები ერთ წამში. ერთი. აღარ აქვს. რატო არ ჩაიცი 98 წლის მაისურია? იცი რა მაისურია ჩუკა ბიჭმა, საბაჯი გარი. კაი, გავიგეთ, ხო? ჩაიცი რა. შენი რომანი წლის ბატონო, რა მითხარი? ეს 2010-ის სოფლიო. ეს აკوانში ჩააცვეს ამას, უთხრეს რომ შენ უნდა იყოს 7 ნომერი. ერთი 100 აკლია. აი ახლა მითხარი, შენ თამაშობ თქვა ფეხბურთს. და აი ამას უცებ ის გესმის ამის კომენტირება და გაკრიტიკებს. რა ხასიათზე იქნები? რა მოხდა? რა მე პოსტოდებს და შემაგინებს და მე გავუგებთ ერთმანეთს, რა პრობლემაა? და მე თოი შემაგინებთ ერთმანეთს ჩვენი და არა ისეა, იცი რამდენჯერ დომებია მეც რომ ეგინებინა დედის ტრაკი ვიღაცა უსამართლო ტიპებისთვის რა აი ბუდუს მე მინდოდა რომ აი ჩამერთო ლაივი და მთელი ღამე დედის ტრაკის გინებაში ყოფილი ყავი. ან როგორც ქუთაისის ტორპედო სტადიონზე მომსმინეს, საწოლის გამშველი. გაცდის რა გაგრად გავიარე ეგ სიტუაცია. შენ რო ეხა წარმოიდგინე რო არა მეორე დღეს აიღე თუ იმ წუთში ვაიღე მარა ერთ თან ეხლა ხო იცი სამ წუთში გააყოლას ბიჭო უკვე ხელნაწერთა ინსტიტუტში იყო კიდე დიმა კიდე კონკრეტები არა რატო იცი კიდე მინდა რომ არასწორად არ გაიგოს ვიღაცამ რა არა კაცო ხო გავხსენით უკვე ეგ რა პრობლემა პირადად ვინც მეთქი ვინც მაგინებდით თქო აი თქვენ გეხებათ თორე ამათმა გაიგეს ხვანაირად და მე მოყვა მაგას ისენი მე კი არ გაიგეს კაცო სპეციალურად ინტერპრეტაცია მისცეს გოლის ემოცია და აი ეს რომ გამოიტანე მაინც მცველი ხარ ხაზი და რომ გამოიტანე ხო ეგ გოლია ფაქტიურად შეჩემი ეგ ხო მაგარი ემოცია არა გოლის ემოცია ვაფშე სხვა არის მაგრამ ისიც მცველი რო ხარ და ხაზიდან ესე ეთახმები კი რამდენი თამაში გაგნაკრებში მე 41 აუ გაი ბლომატა არა დააგროვა ზოდაც გოლი მაგას გეუნები გოლი არ გამიგა რატო არ გაიტანა ვერ გავიტანა. გოლი სამაგიეროდ ბარსელონას შეუძლია. ვერ გავიტანა. იმოსემ და პას ოქრიაშვილი რო გეყოლება როგორც გაიტანა. ოქრი არ მაძლევია. ბარსელონას ხო შეუმსერე თავით. გაგიხარდა. აბა ხალი აბავი ეხა შეჭამო. ესე ძალიან იცი როგორ არა ბიჭო ნაკრებში მაგდენი თამაში ისტორიაა ზმაო თემაა ნახდათ რა ამჯერა ისტორია მაგარი შეიძლება 40 თამაში ნაკრებში რა ნოდარას აქვს 6 როლი აქვს ნათამაშები და ყალევდება ისეთ გასწორებულშია როდის რა მithkom ჩემ ბუჩკი გითამაშია რა ბუჩკი არასდროს ეგ შეურაცხყოფა არ მოუყენებიათ რომ რატო ეხა შეჩემა სტაფილოს თამაშობდა დასტინ ხოფმანი შეკარგი მოწყული ეხა შე გამომივიდა აქ აბოძიშვილი ბუჩკი და სტაფილოს სხვა რამეა სტაფილო სტაფილოს უბრალოდ ხასიათი უნდა შესვლა შეგიძლია მიადრიშო ესე ვქვა მიადროს ვერა სტაფილოს ბუჩკას მიადრე რატო ცხვირში ტენიან თოვლის ბაბუა აი შენ ცხვირში მინდა რომ გავტენო რა როლს ითამაშებდი საოცნებო როლი რა გაქვს საოცნებო როლი არ არსებობს ნუ ეხა მიშა ნათამაშები გაქვს დონ კიხოტე თამაში შენ იქნებ მე ვიყავი გადაღებებზე მაშინ კახი გავხდები არაფერი არ შეგძინა და რა შეუბა რეზო ჩხეიცესთან ერთად გადასაღებ მოედანზე იყო კაცი და მოდის და ამაზე დიდი ამაზე შენ მაგ დროს აკوانში თითებს წოვდი შეჩემა კაი ბიჭო შენ ამოიტესე ბავშვობაში ჩამოვარდი თუ მერე დაარტყი თავი შეგარგი მოწყობ რა ცუდი რამეა დონ კიხოტე ნუ რა ძალიან ნაზი მოძრაობები ქონდა არ მომეწონა კავსაძესთან ერთად გადასაღებ მოედანზე იყო კაი გავზადე და ამაზე დიდი ამის კურა მეც იძახი ამ დონ კიხოტის ფრაზე რაღაც მოვდეო არც მიიღერე რა ფერი ნოლი მარტო ის დაცემ რა როლს ითამაშებდი დონ კიხოტე იდე არაფერი რასაც მომწემენ იმას ვითამაშე ბუჩკის გარდა მიიღე პასუხი ბუჩკის გარდა კაი მაშინ ის კაქტუსი რა კაქტუსი და შეგიდა ბაზარი არა და შეგერჭობოდი ლოყებში ნავალ ისე შეგერჭობოდი კიდე კაი ლოყა თქვი რა ხო კაი დუნებში შენ რომ ეგ გულ შემატკირო
რომელ გუნდში გინდოდა გეთამაშავ თქვა საერთოდ. Real Madrid. სურვილებს ვიძახი რა. არსებობს. საყვარელ გუნდზე ნეტო. მე იქ მესი არ მოგცემდა პას, აკო ხრიაშვილი არ გაგდებდა. აუ ჟორდი ალბა. ეგრე ყოფილი ვაფშე უბურთოთ ვირბიდი. ენა გასახდელში მოედის კრეჭავი რა მე რონალდინოს არაფერი არ უთხარი. რონალდინოს არაფერი არ უთხარი. კი როგორ არ უთხარი, მაისური მიდოდა რომ მოეცა მანას. კიო, მანამ არა არ დავუდი ეგრე ჩაჯდა წავიდა. მაისური არაფერი არ დატოვა. ოი, ბიჭო ეხლა ყარას არ მიცა იმათო, ჰაკემის მიცა მესიმ. გეუნები რა ტიპი არის. მაისური არ მიცა. შურს კაი, ახალგაზრდა როა და მაგარი. რა ჩაატარა ბიჭო რა აი გინდა 300 წლის იყოს რა ის მაინც როგორ მოყვება რატო არ ანებებენ თავს ეგენი აი ხო შეგიძლია მე მაგუჭრიან მაგას აკეთონი ველაპარაკები ბიჭო რა მაყუთი უნდა მაგას შეჭერა არა აწეს არა 1500 ლარზე და როგორ ფულის ხალი რომ მოვიდა და ლარი მომეცეო და არ მიეცა და გამოგლანძღა მიგეცა რა ლარი თქვენს გაზრეს ჯიბე დიმა რა შეიძლება ჩემი აზრით როგორი რაღაცაა აი ბუფონზეცი კაისენი აი ძნელია დანებება ხო აი ძალიან ძნელია ეხლა მეც ეხლა რო არ ეს მასტერ ლიგა რო არ იყოს და რაღაც რო არ ვერთობა სულ გინდა რა გინდა ეხლა მთელი ცხოვრება რო რასაც აკეთებ ძნელია რა რო უკვე რო ხვდები რო იმას რასაც აკეთებდი როგორც აკეთებდი და ეხლა ვეღარ აკეთებ შოთან ხომ მოვა რო დაანება პირველ ჭიქა ღვინო მაშინ დალია რა ბანკეტზე ვიყავი მეც ცუდად ხო წაიყვანა მაგამო და ფეხბურთელებისკენ დგებოდა ხო ვიცი და ეს ეძახდა რომ გადმოდი შეჩემა მე აცი ვთქვა რომ დილით ალაგებდა ვარჯიშზე მიდიოდაო და არა ეს შეურაცხყოფა სხვადასხვა მინდა მივიდოდო და წარმატებები მინდა უსურვო კი წარმატებები როა უკვე რომ სტაბილურად დაადგეს და აი მუშაობს და დააგროვა გამოცდილებაც ინგლისის თა შეუულია რა ძმაო ეხა მანდ ორი აზრი არა ეგ შეურაცხყოფა არა გეკითხე რა შეურაცხყოფის რა ქვია ფულზე და იმას ეგ ბიზნესია ბიჭო მაგ ვეტერანი არა სხვა რაღაცა ანაირად სრის კაცი და გაჭუდი შეგა ბიჭო ტიპებს აქვს ბიჭო ახსნევინი ადამიანს ამან რანაირად შიდა სამზადეულს გეუბნები ორგანიზატორებმა მითხრეს თქო მაგას იძახის რომ შემადგენლობის ჩამოყვანა ლეგენდების თამაშზე რაღაცა მე იმას გიბრუნდები რომ არა სხვა კითხვა დაუსვი ბიჭო და გაჩერდი ხა გეუბნებოდი და არა ეგ ფულიო სხვა რამე ნოდა გაჩუნდი ერთი წამი სტუმარს დაავთავრებინე თავისი პასუხი ნოდა დაწნარი ჩემოძმო რა ფული ჩემი ფული რა შუაში როდის რა მითხრა ფულზე ხმარ არ მომიღე პროსტა გეუნები ორგანიზატორებს აქვს დაკვები რომ შემადგენლობა გრანტები რომ ჩამოდიან იმას უბრუნდები მე უბრალოდ თორე დავალას კი არ ვეუბნები არა ვერ გაიგე წეგანდეს უბრუნდები გაჩუნდი ერთი წამი გითხარი რა გეხვეწები რა ეს პასუხი არ გააცემი სხვა რაღაცი და ისინი რატო არ ანებებენ ეგ ვიცი და მე გითხარი რომ გრანტები ჩამოყვანა არის კომერციაც არა ეგ გავისთავოთ რეგ მაგას გეუნები მაგას კი კაცო მაგაზე ვიგედავებო ვაფშე არაფერ შუაში არ იყო ეგ არა წინა თემაზე ვაფშე არ იყო თქო გეუნები შეძლებობას მიწევა რა არ უთქვა რატო არ თამაშობენ მე გითხარი რატო არ თამაშობენ კი არა კაი ვიდი რა ო მადლობა რა ბრატ რატარი ჰაერს დავენახვი გადი ცოტა არა აი სერიოზულად გეკითხე აი შენ ხო დაანები იძახი რომ ძნელია მე მერე შოთაზე გადავედი უბრალოდ იმიტომ მე გაიწოვა რაღაცა რა ბუფონი იარა გუნდებში ანუ წასვლის თემა ეხლა ჩოგბურჩიც იგივე აი ჯოკოვიჩი არ მიდის ოცხალი თავი და კი იგებს თამაშს მაგათ ეხლა ალბათ დიდი მიზანიც აქვს ხო ხტები ეს მიზანი იმ მიზანს რომ ვერ მიაღწია იმას ლიგა უნდოდა ხო ბუფონს ლიგა უნდოდა და ალბათ ეგეც არის ფინალი დააგო არა 39 წლის რო ხარ და დუელი და ესენი აი გადაურბინეს რა ოფიციალურად ხო ეხა უკვე ხო წასვლის დროს ვიზახი კარგი წასვლა რა ანუ რომ აღარ რაღაცა აშენი გაუბრალოებას არ ვამბობ ეხა ისტორია აქვს დაწერილი ტიპებს რა ეხა რაც არ უნდა ის რაღაცა მომენტში კარგად უნდა წახვიდე რა რომ აი წალება რო არ იყოს ხვდები რა დიდი ფეხბურთიდან კი მართალს იძახი რა ეგრე უნდა თან მერე გადადი შეუჯახაშენებულო ეგრე ფუტზალია ეგრე რა ვიცი თან ბუფონმა ბოლოს როგორ ჩაიჯვა ბიჭო იმაში ვინა ბუფონმა პარის სენ-ჟერმენში როგორ აურია ბიჭო მართლა თავის დროზე რა მაგრამ ფინალში გავიდე და წარმოიდგინე არა მაგარია მაგრამ რა ხერ არის აი მაგას რო ბუფონს რო აი ესეთი სისტემური გუნდი შეხვედროდა როგორც კი არა თქმა უნდა გონია რომ სხვა გუნდი იქნებოდა საერთოდ აი ვიღბაზე ხო ლაპარაკობთ რამდენჯერმე ვახსენეთ ეხლა კვარაცხელიას შევხედოთ რა სადაც წავიდა ტიპი ყველგან ჯერ აქედან წასვლა ავიღოთ რა წავიდა რუბინი რაღაცა ჩვენ მაგრამ არ გვეღასებოდა ეს რუბინი რაღაც ცხოვრობდა სასტუმროში გამოდიოდა დრიბლინგი იმსვე რა გაიზარდა თან ტიპი ეხა უკან მერე იღბაზე ვიძახი რა ნაპოლი ხო წაიყვანა ვარჯიშებზე ხო ვიჯექით უყურებდით ყველა თამაშს ვარჯიშები ტრენინგები ფულს იხდიდა ხალხი რომ ონლაინში ეყურებინ
პირველი სეზონი 30 წელი მარადონაზე კაი სტატისტიკა დათო პირველად თამაში. არა, მე რას გეუბნები, მარტო იღბაზე კი ვლაპარაკობ, იმსახურებდა, მაგრამ შემდეგ მე საუკეთესო ჩემპიონთა ყველაფერი პირველი გააკეთა ტიპმა. აბა 30 წელიწადში პირველი ნაპოლის ჩემპიონობა, სერია საუკეთესო, ჩემპიონთა ლიგის საუკეთესო ახალგაზრდა, ამდენი გოლი, ამდენი ასისტი. ხო, ტურებზე აღარ ამბობთ. ხო, ტურის MVP-ებზე აღარ არის. ის არის დიმა შრომობ და ანუ მე ზურგის რო ბურჩეუშვირა და რო გავიდა ბიჭო, ტიპი გეუბნები ესენი დღეს აი რეალს მოუგებენ რა. ამან ეს შეიტანა რაღაცა არის ამ ტიპის გარშემო. ეხლა შეიძლება ვერ მოუგონ, მაგრამ მე ესე მგონია და მინდა ძალიან იღბალის მისდევს და ეს არის დამსახურება თავისი შრომის და წლების და საიდან როგორც მივიდა იქამდე რა. ნამდვილად ეგრეა, რა გეთანხმები, იმიტომ რომ თუ არის შრომა, თან ეხა ყვარა მე ვიცი, კარგად ათოში რა იყო, რასაც უყურებდი მაგ ბიჭს. ბიჭო, თან როგორ იხარჯებოდა, ნავალ, ეხა მე დაწუნებული ვარ, რომ მაშინ უკვე მაგის წასვლა გადაწყვეტილი იყო რა, ეხა შეიძლება შენ ათქვა, მაგრამ ორი წელი პირდაპირ გეული თელავში გვაქვს თამაში. და როგორი სტადიონი იყო, ისე კავკასიონ არენაზე. აი როგორი საშინელი და უკვე გადაწყვეტილია, ვიცოდით რომ უკვე მიდიოდა ნაპო კონტრაქტს აწერდა რაღაც და აი გავიდა და აი ისე ითამაშა რაღაც მომენტებში ესე აი რომ იმაშობდი და თვალებს ხელს ვიფარებდი რომ მე ხო ხვდები რომ მეთქი არ დაიმტრე დედასვიცა ვარ ისე მაგულში ჩარჩენილი არ ვიცი ვინ იყო ის რა მოტეხი გახსოვს ჩემ აი ხმა გავიგე ისე არა უყურე ხა არა ეხა მესმის და წადი შენი კაროჩე და იგინებინათ რა არა მოტეხე ლუისია რომ ნაპოლიში გადავიდა ტიპი იძახის მოტეხე თან ისიც რა სტადიონი იყო ეს დიმა ბოროტება ეხა იქნებ ეხა ნავალ ბაზაზე როგორი იყო თვითონ აი ბათუმის დინამოში რო იყო ხოლმე იქ ეხა რაღაცებს ჩვენ ხო ვერ ხედავდით რა შიდა სამზარეულო სანამ ვარჯიში დაიწყებოდა 1-2 საათით ადრე იყო ეგ და ზურიკო ვარჯიშობდნენ მე ვარჯიში ზურიკოს კაიმანიაკია ვარჯიში ხო გქონდა ჩვეულები ვარჯიშის მერე კიდე ტრენაჟორში შეებოდნენ, იწელებოდნენ და რა ღმერთმა დაუფასა რა. შოტლანდიასთან გრეხელბოს თამაშობდნენ, ბიჭო რა, ეხა რა ფსიქოლოგია როგორ უნდა გქონდეს? ეხა შენ მაგ თამაში თქვენ თაობა რა ყოფილიყო? მათი დედა მოიგ დაждდებოდი შეიძლება თაში რაღაცა მოდუნებული ყავისავით აღარ ვამბობ და აი ესენი გრეხელბოს თამაშები როგორ ოფიციალური თამაში გაქვს შოტლანდიასთან, ბიჭო. წვიმა წამოვიდა ორჯერ გადაიდო. და ტიმები შეიძლება მენტალიტეტი ვაფშე წინ არიან სხვაგან არიან აი კლუბებს ოდის გადმოეცხამება ჩემი აზრით უკვე ძალიან დიდია პროფესიონალი უკვე აი ვიცი რა მთელი ცხოვრება ხალხი მაგას ვერ აკეთებს ბიჭო დღეს ეხლა აი ჩვენ წერს გადაცემას დღეს არის რეალი PSG არ ვიცით რა სამწუხაროდ ამბავი მაგრამ ვიცი ერთი რამე რომ ეს ბაპე დგას და ეხლა მე დღეს ნახე რა ვქანა იძახის რა არავის გადაუგნო რას მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის ვიდეო არა უყურე და უკვე დაპირისპირ კვარა ბაპე ამაზე მიდის მიუხედავად იმისა რომ PSG-ს მართლა მაგარი ფეხბურთელები ყავს თო აი და ენრიკე ხო ვაფშე აღმოჩნდა ეს არ ვიცი ძმაო ეს ვინ აღმოჩნდა რა აი მაგას ვიძახი ბაპე ნეიმარი მესი იქ ბუფონი იქ რამოსი იქ ისა ბიჭო რა სასწავლე და ვერა ძმაო ვერა და ესეც იღბალის თემაც არის თვითონ ადამიანზეც არის ჩავიდა ტიპი შეიცვალა სიტუაცია სწორი თამაში უკან ჩამოდის იმ მომენტს კიდე გავიხსენებ თელი ჩემი ცხოვრება მაგითი გავიდნენ ფინალში სალახს რო ჩაუწვა იქათო არა ეხა ზაში ცველი ხარ რა და ჩემზე უკეთიცი რა თან მიზან მიმართულად ფეხი საკაიფოდ გაშლი რომ კარგად გადაეგდო ბურთი რა ეს PSG რო არ ყოფილიყო ეს Paris Saint-Germain რო არ ყოფილიყო ეხა ენრიკეს Paris Saint-Germain მე მაგალითად ყოველთვის ღიად ვამბობდი ხოლმე დიდი მოტრფიალი Paris Saint-Germain-ს ავიღე მე არ გამისწორდებოდა მაგალითად გადასულიყო თუნდაც ტუხელის Paris Saint-Germain-ში ხო ხტები და ან სხვა Paris Saint-Germain-ში არა ნუ რა მშვება გროდა თუ კარგად წავიდოდა მისი საქმეები არ მშვება ხელი მიმიქნება იმიტომ რომ ფაქტი ამაში ისე რა სასტავი ვარ ბიჭო უტრაკებთ ყველას უკვე ხო ბალისოს უტრაკებს ვამარდა ეხა იმას წინათ გიგოდე ის ვიქაუტაძია ძმაო წეწვაგლე ჯო ამარა ამ ლიონმა ისეთი ფასი აწია ესენი ვინ არიან ბიჭო ხო აი გარი ნოდარა 64 კი ჩემი შეგვიძლია ლაილაის მივობათ ეგეთი სახელი რომ ნოდარა 64 თავისუფლად შეიძლება იმიტომ რომ ჩვენ გვყავს კომაგი რომელიც ერთადაც ძალიან დიდხანს ვიქნებით და მაგარი ჩელენჯები ძალიან მაგარი პროექტები გვაქვს დაგეგმილი ასე რომ მეგობრებო უკომაგეთ თან მაგარი ცხელი ზაფხულია ქართული კლუბები გამოდიან სამწუხაროდ კი იბერიამ წააგო მაგრამ წინ გვაქვს კიდევ ბევრი თავგადასავალი და ქართულ ფეხბურთთან ერთად აი ესე კომაგობა კომაგით ნიკორას აი მაგარი გემრიელი სოსის რომელსაც დამჭა 2-4
5-4. მეც კარგად ჩავლე ესე იგი. მე 4 რამდენი თუ არ მახსოვს, მაგრამ მეც ბევრი მივირთვი და 4 დარჩა და ამასაც შევახრამუნებ. ასე რომ ჯიგრებო, შაიძინეთ კომაგი. გამოიწერეთ ლაილაი და ეგ არის ვიმეგობროთ ნავალასნაირი ოქროკაცი გვეყოლება არაერთი დაწუნებული. ასევე განსაკუთრებული მადლობა საიმეს. შეხედეთ? როგორ ჩავარაკრაკი კაუნ. ნავალასაც მოეწონა. ხალხოს ნავალას შესვენებაზე მევჭერთ. და ასევე განსაკუთრებული მადლობა ჩვენ სულ იმას მინდებს უკვე ბოლო პერიოდში ბილი ბერკის პავს ხოსტაოს 77-ში ვიყოფებით ჩვენ და გინესი ყველაზე კაი ფაში. და როგორი სინთეზი იყო? ეს მე მგონი იმას მოქმედი რო იყო მაშინ უფრო სწავდა. ეხლა შეებეზაღარი მაშინ არ დაიმა როგორი სინთეზია ნახე კომაგი და ნახე გემრიელობები ბილი ბერკის შემოქმედებით მათ. ეხა ერთ ოპტიმისტურ შესწორებას შევიყვა მე ამაზე სულ ლანძღავენ ხოლმე რა გამოუსწორებელი ის რა ვარ. მაგრამ ხოთხვა ამანდა ებერიამ წააგო მე ვიტყვი არ არის ჯერ თამაში მაგრამ ვიტყვი რომ ტორპედო მოიგო. და ნახოთ აბა თუ გამოვა. კაი, მაინც ტორპედო მოიგო. შენიო შენ დილაზე. ეს გონია მოიგო ტორპედომას და დილამას. PSG-მ? PSG-ც მოიგებს მეც მგონი. გვინდა რა ყოველ შემთხვევაში. ყოველ შემთხვევაში გვინდა ჩვენ და თავარი ყვარა ნიკოლასოს ეხა რეალთან რა. იცი რა მე ეხა ნავალ უყურე გადაისო იმ თემას დავუბრუნდები. პარი სენ-ჟერმენს მე უყურებდი როცა რონალდინიო მივიდა. რონალდინიოზე გიждდები ეხა მე ბრაზილიის კომაგი ვარ და რონალდინიოზე გიждდები უყურებდი მაშინ და ტიპის სპექტაკლს გავდა. საფრანგეთის ჩემპიონატი. სრულიად ამსახურებულად. კი. ჯერ გავიხსენოთ ლეგენდარული მარსელი ბერნარ ტაპი და რა ვიცი რა ეხა პაპენი და ვინ არ თამაშობდა და ჩვენი საფრანგეთი როგორც რაგბში გახდა ჩვენთვის რაღაცა კარგი სამშობლოსავით მეორე იგივე ფეხბურთში გახდა რა და ყველა ნოდა რა ხჭი შეგარმოწყო ცეკვა დამაწყებია ლაპარაკობთ რა მუსიკა ხო არ არის მოდი გაცეკვებ მეც პარტნიორს გაგიჩნდა და ეს მაწყვეტიებს ეს აი ბეღა მე შენ რომ ამაწყვეტენ ხო PSG-ზე ვიძახდი რა რატომღაც არავის არ ეწყინოს ახლა არ მგონი ახლა ნეაპოლივით PSG-ში ყველა გადაცემას თარგმნიდენ რა ისინი მანიაკები იყო ბიჭო ლაივში ეჯდა ტიპები თარგმნიდენ დო მეხსი მე მაინც გონია რომ ერთი სეზონი და კიდე მერე წავა ალბათ იქ სადაც ანრეალში რა მგონია რა ახლა მასზე არის დამოკიდებული და ღმერთს თქო რომ ყველაფერი ჯანმრთელობის კუთხით ულტრავად გაიაროს და ხო, თან ბიჭო, მაგის აქცევა უკვე როგორი პრობლემური გახდა. ხრები უკვე როგორი. იმ დღეს კადრი რო იყო, უკნიდან აჩვენებდნენ, ენრიკე რო ელაპარაკება და მე რო ვიტრიალდება და რომ მიდის. უკვე რო შევხედე, მე თქვი ვარდინია, ჩემი, აი. ძალიან აიჯეჯგვა რა და მაგას ვამბობ ზუსტად რა, ეხლა ისეთი მოთხოვნები გვაქვს ჩვენ უკვე. ძალიან კაი ტრანსფერები გვინდა რა. კი, ნამდვილად. რა მეც მჯერა რომ ოცნებას აიხდენს და წავა თავის საყვარელო. აი დღეს ერთ მიხემოხიოს იკავრობა და მე მეტი ყურადღების შეჭი იქნება. ალონსომაც რა კაი რეალი კარგ რეალს აწყობს რა რომ უყურებს ძალიან ლამაზია ისიც რა ძალიან კაია. ხო ჩვენს რო ვიყავი მე მონჟოიზო იყო მაშინ. ხო, ნაპოლიისა, ბარსელონა. ბიჭო ეხლა რა თქმა უნდა ესპანელთან ვიჯექი ხო ეხლა. თელ ნაპოლის აგინებდნენ. ამას იძახთე რომ ჩვენთან უნდა გადმოვიდეს ტაქსისტებიც იძახთე რომ ჩვენ გვინდა რომ ანუ ბაზარი არის ხო აბა ეგ იქნება დიმა რა გასაკვირია ეხლა ეგ რო უკვე სოფლიო დონის ზვეს დაყავს ნავალ ყველაზე არის მეკარე აიღე სხვათა შორის მამარდას ერთათმანები რომლებიც მასალე მაისური ჩემი არის რა კაცმა თქვა რომ კაცმა კითხვა მაგრამ მაგის შვილს კითხე აბა ერთი 5 წლის წინ გამოგზავნილი მაისურია თო კაი წაიღე ჩასვი ჩარჩოში თო და მოიტანე და დაკიდე დავკიდე ბაგერ არის ვაჟაზე ეს ლარიანი მასე საკიძე რო გიგდია სად არისო ვაჟაზე აუ ესეც რა გამრილების ფიქშია რა ნავალ მე ვარ ნაწყენი რატო ხარ ნაწყენი თო სად არის მა კოკაი მოწექცი რა სწავლე მაინკას ვაჟაზე გაგიმარჯვა შემოძმო რა სისულელია ვიცი დაგადე მაჯაზე დაგადე მაჯაზე ხო ეგ იცის შენგან მეწყინა 5 დარტყმა იყო შენ შენგან იყო 5 დარტყმა მაგრა ის ერთხელ გადამარჩინე და კაზის გითხარი ყაზახეთა რო გამოვიტანე ეგეთი გამოტანა იყო მაგრამ რა არის რატო აუწინო ბიჭო იმიტომ რომ უფრო ჩემკენ არის რა შეჩემა აბა ჭიქებს კარგად ასაკით უფრო ჩემკენ არის ახალგაზრდები არა ერთად დავარ 29 ხო არა 39 შეჩება რამდენი ხარგეც არ გახსოვს მე 38-ის და ნავალა 39-ის არის ბიჭო კაი დიდები ხარ თქვენც კაი დიდი ჯორები ხარ ბიჭო მე ვარ 58 17 წლის 16 წლის ბიჭ გავხარ 57 წლის ვარ პატივისცემით მომეყარე ფეხზე ადექი და ისე მოვაპარაკე აი ცა მოგწლია იგი რას ფიქრობ იმაზე ალისონი მამარდას თემაზე
აბონდებს ბრაზილია. ძალიან მაგარი კონკურენცია იქნება. როგორ არ წავიდა ის მაგის? მე მგონი ამის ეს რომ მოვიდა მე რატო იგი შეჭამა მართლა მივდივარ რა ჭიჭე. თუ მამარდა თუ დადგა მგონია რომ იქაც ეგრე არის ყო ფილესერი რაღაც წაიბორძიკა დადგა თუ არა ეგრევე არა თან იცი რა კაი გაგებით მაგარი ნაგლიბიჭია რა სწორიც არის ხოდა ხელთათმანებზე რა ვსვამობდი კაცო ეგენი ჩავასმევინე ძალიან ლამაზად მამარდას ხელთათმანები ცოტა გაკოცული ნახონ მამის პელები გაუტანე ხოდა მაგას ჩვენ გავათამაშებთ რამდენი 1000 გამომწერზე ამაზე მოვილაპარაკებთ და შემდეგ გადაცემაში გეტყვით რა ჯიგარი ხარ მე მეკონა დაკიდე მისაღებში. არა, დაკიდე სიამოვნებით მეკიდება, მაგრამ მინდა რომ ვიღაცას ასე ვქნა, ის ბიჭი სად არის მართლა ბრაზილიაში ჩადებული მაქვს, შენახული მაქვს პარკში და თუ მოხვალ მოგცე ძმაო, რა ვიცი ხა, მართლა შენახული მაქვს ხელს არ კიდე. სეზონი არ არის, გასაგებია, მაგრამ დავითამ გამიყვანა. წინდება მოგინდება. დავითამ გამიყვანა გვერდით ესე ბაზაზე. დავითამ მამარდას მამამ ჯიგარმა გამიყვანა ესო უბრალოდ ის აიგრუზებო შენიაო, მაგრამ მე აი რა გამოსირებულია ხო ეს წაიღო და მისაღებში დაკიდა. გინდა გაჩვენო სკრინები? კაი, კაი. SMS-ები გაჩვენო. გინდა ახლა მამარდას. აუ ევროპაზე რო გამეჩნდე გარეთ. მთელი სასტავი ჩემი. ვინები? ლომაიას რო ეცვა შავი და ვიღაც ხალი მოვიდა და შვილო რაღაცა ნაკრებიაო და კაშნი მაინც ჩავდა ჩამოკიდა კაშნი. იქნება კაცალიდნა. აი ფიკი ბლაინდერსის ვიძე იყო შავებში და ერთი ვერ მოვიყვანეთ აქ არა ეგეც რა. მოყოლოდა რაღაცებს ხო ბეკარეების ისტორიების უსწავლე. ჯემალიჩი? ჯემალიჩი. მაგრა სვავს? ეგა ჯემალიჩი. ლომა? აი მაგას ეგა ცოტა რაღაცა ის ქონდა, მეგონი მოეშავ დალევას. ხო დაულიეთ. ამ ეს არის ხო? ნავალა იყო რა რა. აუ ის ითამაშა. ჩვენ რომ მოგიგე? არა, იქ არ უთამაშია, მაგრამ იქ იყო. მასტერ ლიგას თამაშობდა, კაცო. ეგ გახსოვს რომ ომაი გადი. ხო და გახსოვს მეორე დღეს რას გავდნენ? არ გველაპარაკებოდნენ ბიჭო, მართლა. მემსაძე პახმელიაზე სირაზე დღემდე ხდება და ეგ გუნდი მე ვთქვა, ეგ გუნდი ვინ თამაშობდა, გვარი აღარ მახსოვს, საიდან მოგიყვანო და მაზიმ ყურში უთხრა ჩუმოთ რომ ბევრი ვიყავით არა ერთი მაზი მე ვერ კაც დაამატეს ბოლოს ბიჭო და მეც ვერ გაიტანე, არის იცი რა? და თუ იცი რატო ვერ გაიტანე? მაზი მოვიდა და იმიტომ რომ ანი ვიყავით შეშემა და მაინც ვერ გავიტანე. ნავალ თუ იცი რატო ვერ გაიტანე? შენ არ იდექი რა დროს მეორე ტაიმს სხვა იდგა. მე პირველი ხო ის თქვა რა ქვია დააბეტონა იქ ეგ არის დემეს აუღე ნახე დემეს აუღე პენალი ააცილა სკიტას აუღე სანამაგრები აუღე მაშინ მე თქვა დაუბრუნდე კიდე ეს იქ იყო ხო არ დაუბრუნდე სატრაკი დაბრუნდებოდი რა მაინტერესებს სად იყავი წასული კარებში არა 7 ნომერზე თამაშობდიო არა ის გარეთ მოკვდა რა 7 ნომერზე არა სიბნელერო იყო ხო 90-იანებში დავალ აბა აყევი კიდე იმას ბიჭო გუშინ წავიყვანე ჩოგურთის კორზე დილით მე ესო დავდიოდიო თამაშობდიო და წავიყვანე რა სხვა რამეს ჩოგურთი თუ პადელი ჩოგურთი მენა და ვიდეოს დავდე მე სტორიში და რო ნახა იქ სიტუაცია ყველაფერი გადათქვა ნერვები მოვიშალა და შევჭამ თამაშობდიო კაცო ისე ვთქიო ეგრევე დაზადნებისა კაი ბიჭო ზადნი არა აქვს ბრატ რა კაი ხა რაღაცა მათქმევინებს რა ანჩელოტი ვარ ნახე ეს ჩოული მოძრაობებია ბიჭო არა სიგარაზე გეუბნები შენ მე მაჩუქეთ რა 300-თან სურვილი მაქვს მოგებულა შეხორინა გადმოგაბარო რამე სურვილი გაქვს უაღალო აუ ჩემი ორი სურვილი არა ორი სურვილი მაქვს მოგებული გინდა რამე გადმოგაბარო აი ეს შენ უფრო кайსე ასლია შენ უფრო кайსე ტყა შემდეგ გადაცემა როგორ არის ეს მაგურა თვალები შენ უფრო кайსე კაი დავალ კაი მე შენ სვანაიძე გიცნობი რატო არ დაეხა და ყველაფერს შენ დიმას ბანაკში ხარ მეგობრებო მიქომაგეთ თან ლესეთ კომაგობა აი ეს სოსისი კომაგი და მე მიქომაგეთ დიმას არ უკომაგოთ ეგრეა ნახე როგორ შოუმენივით გავაკეთე ბიჭო ეს ხო თუ მოგიგე თამაშობთ აქ იცი ხო გინახი ალბათ პატარა ისა გვაქვს აუ ფოტოშორის გუშინ ერთი 10 კაცმა მომწერა რა ნახეს ეგეთი მანამდე რატო არ წერდნენ სოგორია, კაია თუ იცი როგორ გაგისწორდება? ხო. მე და ეს თამაშობთ ხო, ბოგონ ფეხზე მდგომი რა და ეხა აქ დაждდომით კიდე უფრო ისეთი გახდა. რა შვები? მოდა. რაღაცა შეიტენა კიდე. რა შვები თქო რა? არა, რო თამაშობ რა შვი იგებ, აგებ. არა, სულ აგებს ბიჭო. სურვილებს წაგებული. მართლა. ბოლორი თამაში წავაგებ. ლუზერ მენტალიტეტ. ნო. დღეს თუ მოუგე 0-ზე ნავალას. რა შეხვდება ის ორი სული. მასარში გადო მე ვნახოთ რაღაცო რა. არა, 0-ზე შეგეც არა, მაგრამ დავიდა. ეხლა მემზადებით მოკლედ. ნავალ, დიდი მადლობა. მადლობა პირიქით თქვენ. ამა კითხვა ხო არა? არაფერი გიქ. თუ 0-ზე მოუგე, 0-ზე არა ის ვანცკი. შენ არის ჩემი შესაძლებლობა. თუ მოუგე,
მაშინ ის ორი სურვილი არა მე რა შუაში მე მიგებ თუ რა ხო აბა ჩესნათ იმენა არა ნავალასთან გექნება სურვილი მე შემეში კაცო არა ჩვენ ეგრევ თქვით კაცო შენ არ გეთამაშები ნავალას ვეთამაშები შენ სურვილს იმ სურვილს არ გიბათილებ ერთ სურვილზე ითამაშებ ჩეულებრივად კაი რა არა მოდი ახლა ესე გავაკეთებ თუ ახლა ამან იმასე ხო ჩეულ მაგიდია პატარა ტენისი პატარა ამხელაა ბიჭო თუ ამან მოგიგო 10 აზიდოს გააკეთებ. ბილიარდს მაგიტა. კაცმა თვითონ შემოთავაზო. შეზადო. არა, კაია, მეც თავაზობ. არა, აჰა, თავაზობს. კაი. 10 აზიდო. კაი. всё, თუ არა და მე ერთ სურვილს გისრულებ რა. კაი. კაი. რა შეხოთლება იმ ორიდან ერთს. ცოტა ხანში ძვირფასო ტელემელე მაყურებლებო. ა ტელე, ჩვენო YouTube. ტელემელე, YouTube ტელემელე მაყურებლებო. ჩვენ ვიწყება კრისტალბეთ ეროვნული ლიგა მაგიდის ჩოგბურთში. სუნთქბურთი არ გინდა თამაში, ამას დიხანია ექნება. ნოდარ, ჯიხვი როგორ არის? ჯიხვი ზოგადად. ბიჭო, რა მოიფიქრე? ხო მაგარი თქაქთოს. დიხანი კიო და ჯიხს რო ჩაბერო, გებს თუ გაუსწორებ ხო და დადის იმის მერე ზოპარკში ჯიხვი ვერ დაიჭირა, ვერ მოატრიალა რა პროსტა რო ჩაბეროს. ეგ უნდა დაავდგა. ანიმაცია გავაკეთე. ატალანჩი არ გამოდიოდი? ატალანჩი. ვისაც დიმა ატალანჩი გახსოვთ თეთრი შავ კოსტუმით მოგწერეთ. შენ იუმორი არ აქვს. შეხარ მაინო ნანანენე აი ეს იცება. წავედი. 3 2 1 წავიდა. კრისტალბეთ ეროვნული ლიგის ჩემპიონატი მაგიდის ჩოგბურთში, მინიატურულ მაგიდის ჩოგბურთში, სუნთქბურთი ახლა შეტანილი აქვს აპატენტებს საჯარო რეესშია და ცოტა ხანში გილოცავ აყვა მაყურებელი და აღარ გვინდა შენ იქნები პრეზიდენტი, შენ იქნები ვიცე-პრეზიდენტი, შენ იქნები სუნთქავი, შენ იქნები პრესამსახური და დამაორთქლებელიც. შენ იქნები პრესამსახური. მე ვიქნები ორგანიზატორი, მე ვიქნები სუნთქავი. შენ ამეძახო უეფას-ის იქნები კიდე. და უკო მოგოთ ეხა ამოირჩიეთ თქვენი ფალავანი აქ. მიკომაგეთ რომ გარანტირებულად მოიგოთ თანხა თუ დადებთ ტოტალიზატორზე, რა თქმა უნდა, ნავალაზე უნდა დადოთ. არა, პირველად თამაშობ. არა, და ეს თამდაბლობა. არა, წეგან ორი ხელი გავაგორეთ და გიჟივით, მაგრამ და მეგობრებო, მიკომაგეთ კომაგთან ერთად. ნავალას უკომაგეთ. ნავალა თავის სიტყვას იტყვის. 3 მოიცა, მაზიანი. 2 ორი სურვილი. ერთი მეთქი, ბიჭო, ერთ თამაშს თამაშობ. ერთ წამი რაღაც ორი სურვილი მაქვს დიმასთან წაგებული. თუ ნავალას მოუგებ ერთი გაქვეყნ. თუ არა და მესამე დამემატება და მე რაც გინდა, თუ გინდა მონადგი ცოტა ხანი გეყოლება, წაატარება, კეთიკეთ რაღაც მანქანას გაარეცხიებ, ისა ტარება არ იცის უბრალოდ. ვიცი, ტარება. ტარება რატო არის, ხო იცი? ფსიქო ვერ აიღო, ერთ წელს შეხვდა, მივიდა, არაზლებენ ბოშ. გეტყვით რა, ჩემი არა მანქანა შინაგანა. შენ რა ჩააწყო? არა, ბიჭო, ამას ვერაფერი, ამას ერთადერთი შანსი არის, ავლი ზურაბიშვილი თუ გაცოცხლდება და ყედაპირ მიცემს ხელში რაღაც ცებას, რა. დავიწყეთ. 3 2 ორს აწვი შენ, მე ორს ნავალა და ბოლოს ნახოთ 5-მდეა. 5-მდე? ნოდა რა იწყებს? წავიდა. აი ეგრე არ მოსულა ეგ. მოიცი, გააჩერე, რატო დავარ? ერთით ნული. არა, მოსულა დრო. გამაჩერე. ერთით ნული შემდეგი. არა, რატო? მოსულა. არა, ბიჭო, პროსტა გაიზმალისტია ნაკრების შეცემა. ისქენი რა, გაგეხუმრე და მე. ხო და გავეთქვა. მარადონამ რო უთხრა, ნემსოს ბურთი მომეციო და რომ ისა. 0-1 მეორე ჩაწოდება. 0-1 მეორე ჩაწოდება. არის თვლება უკაცმო. 0-1 მეორე ჩაწოდება. ეს 1-1. მიეცი. ეხა ნახე რა ყურადღებით. შეხედები შეხედო შენ 1-2. 2-1. 1-2. რა ჩააწოდა? სამი ჩააწოდე. აი შენ ბიჭო შენ ვის უგებ შენი აუ ეგ ზუსტად გაი ანგარიში და 3-2 კიდე ერთად მოჯავს ეხა მიდი ჩამ არა ნო მაგან არა ნო და რა დემოკრატიული პრომოდიოდა მაგან არა მიეცი ჩემია მიდი ნავა 2 წავიდა ახვამდის არა ეგ თავიდან გასო აი გაი რა ნავა მოდი ერთი წერთის და არა მორჩავსო დავთავრდა ერთი სურვილი დარჩა დიმას დაძექითო ერთი სურვილი დამრჩა შენ ძალიან ძლიერი კომაგი აქ რა ძლიერი ბიჭო და მოდი ერთად გამოდი რა დავაი სურვილზე სურვილზე არა ბებიასენის იმაზე ეს ერთი არა ჩამოუში დავაი დავიწყე არა სხვანაირად გაკეთება მინდა მიდი ნახავთ ეხა რა იყიდეს ეთქა მიდი და ჩამოუში სამართლობა იქნება არა მაგარი იყო არა მანდ ზევით მინდა და არ მოდი 4-1 შენ ხა შენია მე არა შენ გადმოაწევ აი გაი აი ეს ზემო და კვაზი არ მომხედია
თვალზეა. ერთი ძაა რა. მოკლედ დიდი მადლობა ყველას, ნავალ. სურვილები. მადლობა თქვენ. წარმატებები, ნავალ შენ და რა ვიცი, ფეგმურჩი ხარ. კაია მოედანზე რო ხარ. კაია და ესე კი უნდა იყო ჩართული ამიგო. მადლობა თქვენ. ყველაფერს კარგ გისურვებთ, ბედნიერებას გისურვებთ და ჩვენ ნოდარა 64-ის დღევანდელი ეპიზოდი დასრულებულია. აი ჩვენ გვაქვს შეთვის საჩუქრები, საირმეს განძმაო. მადლობა. ორად დაძარღულია. დიდი მადლობა. ჩაარაკრაკე. ჩავარაკრაკოთ. მადლობა. აი, მაცივარში ჩადებ. შვენიერია. გააციებ. დღეს ამი დაგემშვიდობებით. კლავ შევხვდებით ერთმანეთს. ყველას დიდი მადლობა, რომ გიყურებთ, გამოიწერეთ ჩვენი ახი, მოიწონეთ და რა ვიცი, ყველაფერი იქნება კარგად. მივდივართ წინ ნენედან. ნოდარა 64 დღეს დასრულებულია. კი ბატონო. ნახე რა რეაქციებია. ძალიან დიდი ესეთი ზედმეტი პრეტენზიები ქონდა ჩემთან მოგიკეფის. რა, მომე, კაი, ერთი ცა. მოდი რა. არა, განუნდო. მომე, ერთი მომე. ისე. კაი, დაამთავრეთ, მოკლედ, აბა ჰე და აბა ჰო.